Ევროპულ საქართველოს არაერთხელ განუცხადებია, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ქართველი ხალხის დაკვეთას უპასუხოთ, რეჟიმი შევცვალოთ და ქვეყანა ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე დავაბრუნოთ. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ჩვენ არ განვიხილავთ ერთობას ნაციონალურ მოძრაობასთან. პირველ რიგში, იმიტომ, რომ ეს არაეფექტურად მიგვაჩნია ივანიშვილის დამარცხების ამოცანებისთვის, ცალსახად არაეფექტურად მიგვაჩნია. ჩვენი ამოცანა, ევროპული საქართველოს ამოცანა, ნაციონალურ მოძრაობასთან ერთობა კი არ არის. არამედ ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებასთან ერთად ნაციონალური მოძრაობის, კერძოდ კეზერაშვილ სააკაშვილის არადემოკრატიული მავნე ნაგავლენის განეიტრალება და სწორედ ამ ამოცანით დაიწყეთ კონსულტაციები ჩვენ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან იმისთვის, რომ შევქმნათ განსხვავებული ცენტრი.